Mogę samo od las bedre star, mogę get benand et ikushastan chelostan da obobitostan erta. Hello. Mogi samo vit როგორ ხარ? Ესე იგი, ჩემო კარგებო, იმ წუთში გადმოწერეთ ეს თამაში. როგორც იცით, ირაკლი თავის არხზე გადაიღო, დახურა ძველი ბენანდედი, ეს არის ახალი. Და არის ონლაინი. Და რაღა თქმა უნდა, ტესტავთ. Და ვნახოთ, როგორ განვითარდება სიტუაციები. Ახლა პირველი რაც არის, უნდა შექმნათ სერვერი, რადაც უკვე ბიჭები მუშაობენ. ქმნიან სერვერს. მე მოდი ხარ ჩვენ. ჩვენ ავაწყოთ პერსონაჟი. ნომებო. აბა როგორი პერსონაჟი ავაწყოთ? ვის ნახე, თაზე რა აჯდება ბიჭო? უკვე აუ ნახე, რა სატანა ვარ. მე და ეშმაკუნა ვარ ჩვენ. დაგევასა? ვა? რა? ცხვირზე რა დაუჯდა ბიჭო? გიორგი LOL! Kadati. Au, ise razama, jega. Akari tamashi. Tu tatar, tu gasto ki nage tause ki di, bicho. Agar shevit. Au, lache, lache. Rebi ya ise ni bicho. Magari. Lache razmani. Razmanevi ak tip, chekhede. Olala. Lache rakatsia, bicho. Მოდი ახლა ჩვენ ავირჩიოთ რომელი, იცი? ძალიან ელეგანტი ზომბი რო გამოგვივიდეს რა, აი ეს რა თქმა უნდა აუსახე. მოდი. სახეზე არი გადავეთე? კი, და ეგ ხო იცი პერსონაჟი, ეგ გასუქება შეგიძლია და გახდო, მაგრამ გამხდარი კიდე თუ არა? შეგიძლია ის კი. შეგიძლია გამოგრუტული პერსონაჟი ხავდეს. შეიძლება ნახერად გამოგრუტული. ეს მოდი ცოტა ისეთი ზომბიდი გავაკეთოთ. ცოტა სიმპორო იყოს რა. ყველაზე უეჭველი სიმპო იქნება გი. აა, ნახე ბიჭო. ნახე ვარ თვალია რა. მოიცადე ავაწყო, მოდი. მოდი ეს იყოს. ოკეი, ეს იყოს. ჩემი რომელი ჩატოკნული ზომბია. ეგ არა, ჩემია. ეს მე არ ამწია რა. ეხლა ნახოთ. ოლალა, აუ, აუ. აუ, მოჭმული აქ ნახე. ირაკლი ჩემზე გამხდარია. შენზობს ნახე ის. არა, მოდი. შენზობი გონი გოგო, აუ, ბაბა. მართლა? აგერავი ძუძუები. მართლა. აა, შეიძლება. და კავი და ბიჭო. ოღონდ ეს რა? და აუდიო ბოასაც ახო. ეს რები ახატია, ბიჭო. არა, რა ძუძუები ხო არ გაგიჩნდა. ბიჭო, კტროლავი, ნობობი, ტრაქტივს. ლოპიდან დავიდა, ბიჭო. არა, ჯერა. აუ, არა, რა, აი. ირაკლი, მოკეთე პერსონას მაცადე. მიდი. მე ვაღია. ესე იგი, მეგობრებო, როგორც იცით, ჩელომ გადაგათამაშება დაიწყო თავის არხზე, ასე რომ ობობიტოსი და ჩელოს არხი და იკუშას არხი იქნება ვიდეოს აღწერაში. გადადით, მიიღეთ მონაწილეობა და ობობიტოს არხს თვალი გადაავლეთ, მაგრამ რაღაცეებს აკეთებს. გადადით, მეგობრებო და იმენა გამოიწერეთ. ხო, მართლა არ გაქვს ერთი. ხო. აუ, ნახე, ვეღარ ითმენენ, არ დამაცდიან ერთი წა. გოგო ყავსავსავსო ვაცა. არა, ძმაო, რა გოგო, კარგი რაც და ის. ბიჭო, ეს როგორ დავასეი, ვოე? არ ვიცი, მე ვერ დავასეი. აუ, აუ, ვერ შევქმენი რაკლე. ეს საერთოდ დათამაში, რა უნდა გავაკეთოთ, მე ვერ ხვდები. გაიქცევი, გამოგეკიდე. Ну давай, ну что лоба так. Чел, оу, тау. Исрай, пароли да, ие. 1 2 3. Окей. Ну, хла, диди хани. Ах, раз остави гайчта. Эксклюзивный сакт, вообще. Не. Вот это клиент, როგორ გავდნენ. Байкები. Оу, оба წავიდა. О, ла, ла. Бичо, бро, ну гакетот. Опа, бро, ну гакетот. Бичо, рахто. Aha. Au, nahe rasim. Moisa, moisa, moisa. Erti tsam, erti tsam. Erti tsam, erti. Moisa. Bicho, magas rogo raketete. Amas ragatseebi khonda adre. Nu mirtqav, ey, ar monkla. Sato, me romeli var. Au, gatiti var dai. Bicho, shokshi var, ey. Bicho. Na, yope. Moisa, moisa, moisa. Bicho. Tsekobi rake. Moi, moi, moi. Tsekobi unda khondes. ოიმე, ოჭრა. ირაკლი, ახლა გახსოვს როგორ იყო ცეკვები? ა, ტირის ბიჭო. ა, იმით არის გიო. რითი? რაფია, ორიანი ძმა. ორი, ა, ხო. ერთიანი, ორიანი. ო, yes, baby. ო, ბაბა, ამას ეყოლე. ოჭრა? ჩელო. ხო, ხო, მიდი. დამელოდი თე. აკვა. მოდი, მოდი, ო, ბაბა. ეკუთ გიო.
ამელო ვაი მეში გადამჭრა ე წავედა მე მე არ ჩერდებით мотивация მე ნახე რა კაცი ჩაწავედი ბიჭო აუ კაროჩე რა ჩავარ მე ნახე რა კაცი ვარ ვიღაცა მოკვდა მე ამბო რატო არ მოკვდიე დაბლა ვარ მე ისე მრუდი ე ვიღაცა როგორ გამასრო ეს როგორი კა ბიჭო როგორ მოგაცოცხლდე აი ვიცი აუ რა თავიბრიტე. აი, ირაკლი. დააწვა გიო ენტერს, ენტერს. აა, ენტერს. აა, ოკეი. აი, ჩემ გვერდზე. და ახლიდან გავიჩიტე. სათხარი. დამელოდი, ჩელო, დამელოდი. აუ, ირაკლი, როგორ მომგაზე? ჩელო. ირა, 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 ყველა მასე. აა, yes baby. წავედა, პემ პამ. არ ჩერდე. მაგა ჩაიქი, ირაკლი. გაკეთე, გაკეთე გიო. წავედა, yes, yes, ირა. ხანდა იძრო ბიჭო ვიღაცა. აუ ბიჭო. გიო მოდი ეგ სათხა გიო. ცოტა დაუჭო. მოიცადე ირა. სათხა გიო. ფაინა ბიჭო. რომი ქნა ბიჭო. აუ გადა მოკვდე ბიჭო. ჩელო როგორ გადახვიდი აქ? აუ ესენ იმაზე მეწოლება. ბიჭო. აა აქედან ხო? ოკეი. წავიდა. ბაჭაკე. ე, თავიდან. ჩელო, ჩელო, ესენ დამოღა, მე ჩელო. გაჩერდი. ესენ ნახე. ოი, yes. ეგ როგორა? Yes, baby. ამას გაჩერდი, გაჩერდი, არ გადამაგდო. აუ, ჩემი. ამოხტი, ამოხტი, ამოხტი. ეგრა მოხტები. მოიცადე. დამელოდე. მიყურე, მიყურე გიო. უღიჭო, ლო ბაბა. გიო, როგორა? რააცეკო. ეხლა, ეხლა დადიქი უყურე. დავიდა, ე. მიდი გიო. მიდი. დაში, დაში, დაში. ცუდა დაურჩა. ო, ბეიბი. აუ, ჩემი დადო არ ბიჭო ეს რა. მე ახსენე. ფიქი უკრავთ ე. ო, პემპა, პემპა, დაიდა, დარა, დარა, დარა. ო, ნახე რა კაც. ვაიცი ბოტონი. გიო ნახე. აღასე მეცები. აუ, რა კაც. დაიდა. აუ ცუდა თვაიჭო. ნახერები აქვს ბიჭო. ნახე, ოი, ე, წავედა, პიმპა. ნახე, ბიჭო, იმას რომ დასცინის, ე? ამას უყურე, ჩელო. ჩელო, აუ რას გავხარ? აუ ნახატაო. ოი, ე. აუ რა კაცია, ცალი ფეხით რო დარბის ბიჭო. ო. აბა, აბა მე ნახე ხე. აუ. აუ. ნახე როგორ დარბის. ირა, ირა, მას უყურე. მე გასავითაო. ჩელო, ჩელო. ნახე როგორ დაქცინის ე. უყურე. ოპო ნახე ბიჭო. აბა ცალი ფეხით არა, ტანშია გადაჭი. ოპო ბა. გიო ის ნახე გიო, გიო ჩემი გამომხედე უკანე. თავის როლა. აუ ზაპრიკოლი. ვის დავე, წავედი, გავიდი ეხლა. ჩავე, ჩავედი. კატი, კატი, ფეხაშვი მედები. გავიდა ე. ეს ჩემწოლას როგორს? აუ, აუ ჩავარდი. გავიდა, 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 გავიდა. გავედი. იუჰუ. დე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 დ
მოვიღეთ checkpoint. კი კი. და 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 და. უეჭელი ჯელო. ბეჭო მომას დადო. checkpoint. წავედა, მედერო, მედერო. ჯერა შენი, უეჭველი გახვალ. იუჰუ. აი, ჩემო. თუმდაბიო, თუმდაბიო. აუ, როგორ მოგაუდით? სად გადახტანა? დავით, დავით. ბიჭო, ძალიან სწრაფად დარგეს და როგორ ვატარო ცოტა. აზიარა ვარ. აი, მე თვითონ მოვიჭერი. ბაბა, ბაშენ სად ხარ? აა, კონტროლით ნახე გიო და იკუზე რა კაცია. ვა! უეჭველი, დავით, დავაჯაზებ ჩელო.
იმენა ვაჯაზებთ მე და ციკდენ. ერთი ასე დააწეკი, ჩელო. აა, ერთი ასე, და მოიწ. აა, ცუდად ვარ ბიჭო. კიდე რა მე აქვს დაცინვა? სიო ხო? მოიწ კიდე აქვს რა მე? აღარ აქვს. უეჭალი, ჩელო. მე მე რისიკეთ მიაღარა. წავე და ვაჯაზებთ. ობა ბიჭო კუდი რა არა უშავს რა კუდი კი ატანი გაგზრა წაიგაჩი რა კუდი აღარ შემიძლია ბიჭო მა აუ მაგარი ღადაო აი ძმაო თამაში წამას ამდენი ხანი ამდენ არ მართლა არ მიცინია ძალიან დიდი ხარ თამაში ძაფრაფა დარბის ჩეთან კაცი თქვენ თაი ციგრე დარბის ო პა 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 აუ ადე იუჰუ ნახე ძალიანი მოვედი ჩელო, აპო ჩავარდი. აბა საქმეა, თავი შეგიჭირავს? როგორ? წავედა. ოიე. აუსის მარჯვენა პრანტი. როგორ? წავედა. ვა ჯაზად ყველა არის. ეხა მე თავი უნდა ვისროლო. ოი საბა. წავედა 1, 2, 3. ოპა. აუ აუ აცილე ბიჭო. აღარ შემიძლია ბიჭო. ვაი მე დედა. შუდა თავი მართლა აღარ. აუ გიომ დაბლოკა. აბა ბიჭო, აბა წავედით. დასაკეთე. სულ ძალიან აბა. ბიჭო გადავჭი. გადავჭი. გადადი. გადავჭი. ბიჭო. ა მე მომიგე, ანუ აქამდე მომსულა. ფაიმე. კიდე გადავარდი. კლი ჩავაგდი. კაი კაი, აქ დარტყმები არ გიძლებ. არა, მოიცა ბიჭო, სიცხლები. აუ ბიჭო, ცუდადო. აუ ბიჭო, 30 სიცხლე არ გვეყოფა აქ. აი, ნუ მაგდეთ. ირაკლი, კაი, აღარ, ნეირა, აღარ. ირაკლი 30 სიცხლეა და მოკვდებთ 20 დღე დარჩა. აუ why yes დავედი მიდი ჩელო მიდი შენი იმედი აх ვაიბე ცუდა ხარ ხარ ხო ეგ ბულმა ხო გიო ხო ვაიბე ვაიბე ო ბულში ჩავარ აი, აი და მიდი. დუნუფუ, დუნუფუ სპონტი არ არის? აუ ჩელო. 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 წავიდა, მოვიდა, მოვიდა უბრალოდ. გადახდი ჩელო, ჩელო, მოვიდა, მოვიდა. ეგ არის, გავი. ძე, იუჰუ. წავედა. დუნუფუ დავტოვე უბრალოდ. მე მე პირველი გავა. აუ, რა кайფი. ბიჭო. ზა. ალ პატარა მაპი. რამდენი წუთი? 5 წუთი მოგვინდა რა გასვლას. არა, ეხა სხვა მაპია. ეს შემდეგი მაპი, ხო? ხო, ეს მეორე მაპი. იმას უყურებ. ვიღაც ტაში. წავედა. აბა მიდი როგორ ვიცი. აბა. ადის შეცხლებს ბიჭები. საღოლ ჩელო. საღოლ ზა. აპლოდისმენტები, ხურვალი აპლოდისმენტები ჩელოს. ხურვალი აპლოდისმენტები ჩელოს. კავკაზე მე. წავიდა, წავიდა. დედედედედედე. დავიდა ბიჭები. დავიდა ბიჭები. მე გავედი უკვე ერთი მაგზე. მოდივარ ჩელო და მელოდე. ერთი მაგზე გავედი რა. ჩეკპოინტი. ობობა, დამელოდე. ახლა როგორი დარბის? მე კიდე ვარ გინდა. დედედედედე. რა უნდა ამიკიდო? წავ. რულ. გავედი ბიჭო, რართულია. მოკვდე. აუ ვიცი რართულია. მე აქ გადავიდა. დავიდა. არა რა მეგობრებო, ეს ყველა უნდა ნახოთ აუცილებლად ეს ვიდეო. რაც არ უნდა მოხდეს.
ბიჭო აქ მე მგონი მაპების შექმნა შეგვიძლია ხო? კი მე მგონი კი მე მგონი. ჩელო უყურე ჩელო. იო მე მარტო თავი. ფაი მე საჩავარდი ბიჭო. როგორ ფოხო. სათამდე ვიყავი გადასული. მოდი გიხარ. მე მარტო თავი მივდივარ. ფაი მე ჩელო. ურო მომხდა ბიჭო. ამაც და დავე. მედმეტები არ გავიგო ახლა რა. დავე და იმენ თუ უნდა დაველოდო ამას. უთავო თუნა გადმოვიდე ახლა. არა ბიჭო, სუ მავიწყდება ხოლმე. გადმო ხოლმე მეგრე მეგეობები ნახე. ისე წაიგუზე ჩილო. წაიგუზე ჩილო. მოჭელირო. ოე ჩელირა ერთი უნდა და. ერთი არის. ოლალა. ოპა. ფაი, რა ხრახდება ბიჭო? ფაი. კადი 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 კადი. იუჰ! ჩვენ როგორ ვიგელოდებოდით ნახე გიო. ირო. წავედა, მეデ. გასული გასული გიო. ფინიშზე გადმოსული მოკდა. აჰ, ძე. აუ, ძალიან ღატაობა. აუ, ჩელო. მაგარი ელეგანტი ხარ. რა ჩვენ. ძალიან ღატაობა აიმე. არა, ოკეი, ოკეი. ნახე, ნახე ეს. ობობა სად არის? წამ გავიარო, თქავიდე. ობობა, მოდი. თავი ისროლე, ობობა, თავი. მეც, რა თავი, ის მოვედი. თავი ისროლე მე. ბიჭო, დაფოხავ. ხები არ მაქვს. არ გადააგდო, ბიჭო. შედი ჩქარე, შედი. რა თამე მარტო ბიჭო კაკალებს. აი მე ხმა აღარ აქვს, ბიჭო. სად არის? იო, სად არის? ეხლა ეს გამჭრის ნახე. არა, თავი ვარ მარტო. დარარარარა, მე მარტო თავი ვარ, ე, მოდი ვარ. ყურები მომაკე. გაიგეცი, ჩელო. გავრბი ვარ თავით მარტო. იუჰ, თავით შევედი, შევედი. თავი? თავი ვარ მარტო. რა გინდა? მარტო თავი მიგო, რა ბიჭო. მეც. ვიღაცა გამასრო. ობობიტა ნახე შევიდა. კაცია. დამეროდეთ რა. უეჭერი ობობა. დარარარარარარა. აუ თავით რამ ხელაზე გავედი. ნახე, მომკლა. უეჭველი. ა, ჩელო არის ეს, ჩელო უეჭველი. ეს ფილმი მომძო სათე ხა. ეს როგორ მიბლატონებს იმას უყურე. ირ არ მომარტხა. არა, ბიჭო, რაღაც უთავს მან. მარტო თავით მივდივარ. აი მე გადავოდი ჩელო. ეკრე, ღირსი ხა. ო, ფაინი არა ბიჭო. მომკლა. გამჩიხარ რა. ვაი მე. აი არა, წავე და ზასტავე. აუ. მაგარი მე თავი დავჭი მაგ. გამოვედი ბიჭები. გამოხედი? ძია ზომბი მოდის. ბიჭო ბოლოს ჩასავარდნი ყოფილა. ატკმა. ხო, აბა იმებს დააკვირდი ხოლმე ჩასავარდნი. ვაი მე ფეხი. ვაი მე ფეხი, არ მომწონს. გავედი, ჯიჯი. Yes, გავედი. აქ რა დუჟენია, ე? ბოლოში არის გასასვლელი, ანუ ახლოს ხარ ხო? უეჭველირო. ყველა ახლოს ხარ. მე ცოტა ეს დავარ, ეს დავდი. პერსონაჟი როგორ უნდა გადავდეს? აუ. სკამი შეიძლება ჩამოვარდა, ე? სკამი ჩამოვარდა. აუ, მოკდი. წავიდე, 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 უთავო მხედარი მოდის. ბიჭო, ფინიში ვიყავი უკვე, დამადგმოკლე. ხო, ფინიში ახლოსაა ძალიან. ნახე, ეს მხედარი მოდის, უთავო მხედარი. მაგარი თამაშია. მამე დაგანაკუწეს ობობა. არა, ობობა, ირაკლია. საღოლირო. გავიდა ბიჭო ობობა. ჩაჩოსა ჩავარდი. კიდე მან დამავიწყდა, ე. ფინიში. ვიდიო, ვიდიო. შენ შეგიძლია, მხოლოდ თავი შეგიძლია, ირო. კი, მაგრამ ეს თცხლები. არა, მოკვდნე, ფინიშთან მოკვდი. აუ, ლოლ. ოპოპანა თავი რომ მიდის ეს? ნახე, ნახე. ნახე, გაატა. ვიდო. უეჭე, ვიდო. ო, ლო. როგორი გიდა ბიჭო? როგორი გიდა ნახე მაგ? ოპოპა როგორი შევიდა? ვიდერა, ვიდერა, ვიდერა. შეჭა გიძლია მე ჯერა შენი. შენი ალორია, შენი ალორია, მიცა შენ მოხდა. თავი მოჭრა იმენა. ოპო, როგორმა შირაკლი. როგორმა კაკაზა ბიტოი. ბოლოს ჩასწორა, რამდენი თამაში მითამაშია გიოდა ეს, მაგრამ არასოდეს არ არის. არა ბიჭო, ძალიან მაგარია. ესე იგი მეგობრებო, ეს თამაში იყიდება Steam-ზე.
ჩვენთან ღირს 15 ევრო და საქართველოსი არ ვიცი რა ის გონი 8 დოლარი თუ რაღაც ეგრე ღირება. ვისაც გინდათ, იყიდეთ, გადმოიწერეთ და გაერთეთ, ძალიან მაგარი თამაშია მართლა, ძალიან მაგარი. ოპა. ჯიჯი. მარტო მე ვერ შემოვედი, ბიჭო. ფინიშთან მოვედი. მაგარი. ჩამოკარგებო, დღეს მე დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, რაღაც თქმა უნდა, ერთი ლაიკი გვაჩუქე. მართლა მაგარი ვიდეო მოწმო და მართლა მაგარი თამაშია. ესე იგი, გადაიღებს იკუშაც, ჩელო შენც გადაიღებ ალბათ, ხო? ხო, კი, მე სტრიმები გვექნება ამის რამე, პეპა ალბათ და ერთი სიტყვით მაგაძროს გავატარეთ რა და აბა თქვენც თუ ნახოთ რამდენი ლაიქსიაა. რამდენი ლაიქსიაა ნახოთ. თქვენიც ძალიან მაგარი თამაშია. ბიჭებო, თქვენამდე სიტყვით რამდენი ლაიქსიაა? რავი, 2500 ფიქრობ მე. ირო შენ? მეც მაგას ფიქრობ. 2500? კი, 2500. მე ვფიქრობ, აი, მე ვფიქრობ ავა 3333-ზე. შეიძლება, კი. აბა ბიჭებო, იმიტომ რომ ძალიან მაგარი თამაშია. რაც მეორე ლაიქები ექნება, უფრო მალმალი გადავიღებ ამ თამაშს მეგობრებო. კი. კარგად იყავით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო, ჩაო.